Майца, давай. Я извиняюсь. Я извиняюсь. Что кинул? Вас пос. Шабатис гундма нарко реализаторების შიდა ქსელში შეაღწია. მოიცა თუ ჯოპოს. Осторожно. Вичо მიცვალებული სკუბო არის, ჩემი დედა. 8 საათზე მხოლოდ ამ ეთერში კადრები. ესა ბიჭო ფაქტი ესა ადრესი თქვენი დედა მოგდა. და ფაქტები. არა ძმა, არ შეგერგება ეგეთი მაგ. როგორ დააყენეს სიკვდილის გზაზე ქართველი ახალგაზრდები რუსმა რეალიზატორებმა? Შენ ნათესაუცი პოინტს და გამოგზავნით იმის ვიდეოებს, როგორ ვაწამებთ მათ. ჩვენ მოვიპოვეთ მკვლელი ნარკოტიკების დამტარებლების ახალი მონაცემები. საქმით არის დაკავებული ეს პიანისტი ალბანი. სიკვდილის გაყიდვის სქემაში ჩართულები ხავთ პიანისტ, სანტექნიკოსი, სტუდენტი, პენსიონერი. ეს ხომ თქვენი შვილია? დიახ, რა საქმეანობდა? წყალკანალშიც მუშაობდა. რუსულმა ნარკომაფიამ საქართველოში მკვლელ ნარკოტიკზე შესვა ათასობით ახალგაზრდა. ზარი რო რეკავს უცხო, ველოდები რო, ნუ თუ მოკუდა, ნუ თუ საგიჟეჩია. ფსიქიატრიულებში და ნარკოლოგიურებში პაციენტების მიღებას ვერ აუდიან. ზოგჯერ გამოყვანაც შეუძლებელი ხდება. პირველად ამ ეთერში კაცი ვინც ნარკოტიკებს დაატარებდა. ეს ცენაზე რამდენია? ახლობლი 1000 დოლარი. და დედა, რომელსაც 25 წლის შვილი თვალწინ უკვდება, მშობლებო ამოიღეთ ხმა. შვილები გვეღუპება. დღეს შაბათის გუნდის დიდი სპეციალური გამოძიება. კურიერების ნაწილს რაღაცა ეს გზაც ეთყობა რომ დაალაგებული აქვს ყოველ შემთხვევაში. ნახეთ, ვინ ფარველობს რუსი რეალიზატორების სქემას, რომელსაც პოლიციამ ვერაფერი მოუხერხა. კითხო მაგალითად, შენ ქუბაში დამიჭირეს რა ხდება, მაშინ ჩვენ დაგეხმარებით. 270 კაცის დაკავების მიუხედავად, ნარკოტიკი ისევ თავისუფლად იყიდება. და შენ ჩემი ღმერთი ხარ. კითხო, ამფეტამინი გამიჩითე. კალოტონიკას კლასელი ხარ ხო? ხვედელიძის. დიახ. მეგობრობთ ხო კალოტონიკასთან? კახიკალაძე ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქის ძმა ალექსანდრე და ცოლის ძმა თამაზი. დღეს საღამოს 8 საათზე ნახეთ ვინ აგვარებს თბილისის მერიაში პრობლემური მშენებლობების გაცემის ნებართვას. თქვენ ალაგებთ ამ საქმეებს, დეველოპერების საქმეებს და სანაცვლოდ საჩუქრებს იყებთ? კახიკალაძეს ვერაფერს. შენებარეთ სათამჯენით ცენტრალურ პარკთან, კორპუსის საბურთალოზე, კორპუსი გლდანში, ყველგან სადაც ნებართვას არ იძლეოდნენ ან უკანონო დაშენებულის გამო აჯარიმებდნენ. ბევრი ბინა ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის უფროს გაუჩნდა და პრობლემებიც მერიასთან დალაგდა. ფაქტები გვაქვს, რომ ამ კომპანიებში მან მიიღო ბინები. ეს მისი უფლება, სადაც უნდა მიიღოს. შაბათის ეთერში ნახეთ დოკუმენტების მთელი დასტა, რომელიც ჩვენ სოფისში კალაძის გუნდის წინააღმდეგ გამოიგზავნა. როგორ მოხვდა ეს ბინა თქვენს ხელში? ვეხარტ პარტნიორი ავთანდილ თევზაძის. ძალს გამოვხდი. როგორ იჭრება მილიონები სამშენებლო ბიზნესში თბილისის გაცამტვერების ხარჯზე? ამ პირმა მიიღო ამ კოეფიციენტის ზრდის სანაცვლოდ კონკრეტული ბინები. ზუსტად кейს ვერ ვიხსენებდა. ერთ დროს მიშას რომ ადიდებდნენ. ბინარი მაგარი, მითა თემა დაბასა. დავითასროს. მიშა! ახლა კი ქართულ ოცნებას. ნახეთ რა დიდ ფულს ჭრიან ოლიგარქის პარტიაში გადაბარგებული ადამიანები კახიკალაძის საძმოდან. კამერა გამოიჩინე, გამორჩება რომ შეგუნდი რაც შეკაცავ. კამერა გამოიჩინე და ისე ვილაპარაკო. ფინანსები ვისინება პარტიაში. არა, შეცამეთ ახლა, შეიძლება იყოს ბებიაჩემის დანაზოგი რა მოხდა. იუსტიციის სამინისტრომ ოთარ ფარცხალაძის საძმოს ახალი პოლიტიკური პარტია რეგისტრაციაში გაატარა. ვერ გახდები თქვენ ფარცხალაძე ძალიან დიდია. ვერ გახდებით, იმიტომ რომ ის ძალიან დიდია. გადამწყვეტი არჩევნების წინ ქართულ პოლიტიკაში ფარცხალაძის ხაზით დეპუტატ გავრილოვის ახლო მეგობარი შემოვყავთ. გამოკაფიფიასთან ვარ. ვინ არის ქართული პოლიტიკის ახალი სახე რუსული ელიტიდან? პრორუსულ პარტიამდე ის გენერალურ რეპეტიციაზე პარლამენტში ქართულ ოცნებას დაჰყავდა. პირად შემოიყვანეთ პარლამენტში თუ გითხრეს რომ თქვენ უნდა აგიღოთ საკუთარ თავზე. დღეს 8 საათზე ნახეთ როგორ მოამზადა ოთარ ფარცხალაძემ მთელი ნიადაგი ამ თვეების განმავლობაში რომ რუსული ფული საქართველოში და ქართულ პოლიტიკაში ჩაესხა. პირდაპირ გელაპარაკები რომ მაქვს მეკი კავშირი ვადასტურებ და მიამაყება. ვინ იქნება ფარცხალაძის პარტიაში? როგორ ქმნიან პოლიტიკურ სატელიტებს ბიძინა ივანიშვილისთვის და როგორია რუსული სპეცგეგმა ქართული არჩევნების წინ? იყვებით დღეს შაბათის ეთერში.
არ ნუ მოჩვენე საზოგადოებას შევახსენო თუ მუდმივად თქვენ მიიღეთ ეს გენერალური მესეჯი შეცნობა ეს აკითხულობ ამ ტექსტს თქვენ წერთხობით თუ მხოლოდ დინერზე წერსა შეიძლება გერ წაიკითხოთ ერთი მბრძანებლის აზრები 83 დეპუტატის სიტყვაში. რაცმოძრაობასთან ალიანსში მყოფი პარტია არ არის ახალია სპარტა. როგორ გავს ზუსტად ესე წერია მესიჯ ბოქსში ნახეთ. შაბათის ეთერის გუნდს ქართული ოცნების სასაუბრო გამოუგზავნეს. ნახეთ როგორ უწერენ დეპუტატებს ოლიგარქის პარტიიდან იმას, რასაც შემდეგ კამერის წინ თქვენ თვის იმეორებენ. ამის გარეშე ოპოზიციას ვერ გალანძღავთ. არა, ხართ პარლამენტის იმ ჩატში, სადაც გზავნებები მოდის ხოლმე, რომელი ლაპარაკობთ. ყველა ჩატში ვარ. ვინ რა სიტყვებით უნდა ლანძღონ, ვის რა უნდა დააბრალონ და ვისზე რა მითები უნდა გამოიგონონ. სადვარჯიშოთ ხოლმე ამას. ყველაფერი წინასწარ დადგმული და წინასწარ მოფიქრებულია. ეს არის ქართული ოცნების მესიჯი ბოქსი. იდეალური უცხოელი პატრონები, ლელო ნაცმოძრაობა და გახარიას პარტია. ეს არის მათი მოგონილი ამბები. ვინ იგონებს და ვისი სიტყვებით ილანძღებიან ოლიგარქის პარტიაში? ერთად წავიკითხოთ 8 საათზე. სამი შვილის დედის ბურუსით მოცული სიკვდილი. ვინ გადაასხა ბენზინი ქალს, რომელსაც სხეულის 75% დაეწვა? მოვიდა ისი, მიასხა ბენზინი, კრაწიყ და დააგორა ქვევითკენ. ოჯახი დანაშაულის დაფარვაში რუსთაველ რეპერს ადანაშაულებს. რა ინტერესი ჰქონდა მომღერალს, მტკიცებულებები გაენადგურებინა. კაბატონ თეონას რა დაემართა? გაჯე ბაქანაში ბიჭო. რა დაემართა? ვინ დაწვა კაბატონ თეონა ბატონო ტურბო? სამი შვილის დედას საეჭო ხანძრამდე თავს დაესხნენ და სცემეს. თქვენ საქმის გასარჩევად იყავით ხოლმე? არ მაინტერესებს მე კიდე გადაგიწყდა. ხელი შე, ხელი. გამოხემეთ იოუნე. ოჯახი ხელს ისევ ცნობილ რეპერ ტურბოს ადებს. ხალგაზდა ქალი არის გარდაცვლილი. მაინტერესებს რა დაადგინა გამოძიება. სად გაქრა კამერის ჩანაწერები? ან მაჩვენეთ რა ხდება იმ კამერის ყურა და იმ ოჯახს მთლიანად დავწერთ. 8 საათზე კიდევ ერთი დაჩაგრული ოჯახის ისტორია, რომელიც საქმეზე გამოძიებას უშედეგოდ ითხოვს. ჩვენს გუნდს თქვენთვის მოსაყოლი ბევრი ამბავი აქვს, ამიტომ გელოდებით დღეს საღამოს 8 საათზე აქ ტელევიზორზე.